გერმანული ხარისხი მაინც თავისას შვება და გარწმუნებთ, რომ შუაგულ თბილისში Volkswagen-ის ცენტრში მისვლისას თავს ყველაზე ღირებულ, ყველაზე მნიშვნელოვან და დაფასებულ სტუმრად იგრძნობთ. გარდა იმისა, რომ ამ უკანასკნელში თქვენთვის სასურველი ავტომობილის შერჩევა შეგიძლიათ, დიდი ხანია ყველა მიცის, რომ Volkswagen-ის ცენტრს გერმანული მარკის ავტომობილების მფლობელებისთვის განსაკუთრებული სერვისები აქვთ. ჩვენთან ყველანაირი ტექნიკური მომსახურება, რაც სჭირდება Volkswagen-ის მარკის ავტომობილებს, სრულდება. ამასთან ჩვენ გვაქვს ორიგინალი ნაწილები, რომელზეც ვრცელდება ორწლიანი გარანტია. ყველაფერი მარტივია. შედიხართ სალონში, გადიხართ რეგისტრაციას და იღებთ სპეციალურ საშვს. შემდეგ კი უყურებთ თუ როგორ უვლიან თქვენს ოთხბორბლა მეგობარს პროფესიონალები. მას შემდეგ რაც მანქანას მიიღებს ჩვენი მიმღები მენეჯერი, მანქანა უკვე იმის მიხედვით თუ რა ტექნიკური მომსახურება უნდა ჩაუტარდეს, გადანაცვლებდება ხელოსანთან, რომელიც უკვე უშუალოდ ასრულებს ტექნიკურ მომსახურებას. მას მერე რაც თქვენი ავტომობილი კვალიფიციური სპეციალისტების ხელში აღმოჩნდება, მანქანა შემოწმებამდე განსაკუთრებული წესით იფუთება და მხოლოდ ამის შემდეგ გადადის სერვის ცენტრში. ამასობაში კი მისი მფლობელი თამამად ადის Volkswagen-ის ცენტრში მდებარე კაფეში, რომელიც სხვათა შორის ნებისმიერი ავტომოყვარულისთვის საინტერესოდ გამოიყურება და სწორედ აქედან ადევნებს თვალყურს თუ როგორ ხდება მისი ერთგული მეგობრის მომსახურება. You gotta hit us up to get a pimped out ride. You've got to pimp my ride. ჩვენთან დღესდღეობით ანუ სრულდება L დიაგნოსტიკა, ანუ ელექტრონული მომსახურეობა, სავალი ნაწილების შეკეთება, ძრავების შეკეთება და ასევე ტარდება ტესტ ლაინი, რაზეც მოწმდება ამორტიზატორები და ასევე სამოხრუჭე სისტემა. L დიაგნოსტიკა Volkswagen-ის ლიცენზირებული სადიაგნოსტიკო აპარატით, სამოხრუჭე სისტემის და სავალი ნაწილის შემოწმება, ავტონაწილის გამოცვლა და სხვა. ეს იმ სერვისების არასრული ჩამონათვალია, რომელსაც Volkswagen ცენტრი გერმანული მარკის ავტომობილის მფლობელებს სთავაზობს. საშუალოდ, ანუ დიაგნოსტიკა საშუალოდ სადღაც 30-40 წუთს საჭიროებს იმისთვის, რომ გაკეთდეს სრულად. სხვადასხვა ნაწილებია, დავუშვათ სავალი ნაწილი მის მიხედვით იმაზეა დამოკიდებული თუ რა არის კონკრეტულად გასაკეთებელი და რა ვიცი, არის სამწუხაროდ ძრავის პრობლემები, რომლებსაც რამოდენიმე დღეც კი სჭირდება. რაც ყველაზე მთავარია, არაა აუცილებელი სამსახურიდან მიისწრაფოდეთ Volkswagen-ის ცენტრში დახურვამდე. ეს უკანასკნელი სამუშაო დღეების გარდა კვირა დღესაც მუშაობს. ჩვენ ვმუშაობთ ყოველ დღე კვირის ჩათვლით, უბრალოდ კვირას გვაქვს შემოკლებული დღე და ვმუშაობთ დილის 10 საათიდან შუადღის 3 საათამდე. და რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი მაშინ, როდესაც ჩვენს ავტომობილს ხელოსანს სანდობ? რა თქმა უნდა, ხარისხი და მომსახურე პერსონალის მაღალი კვალიფიკაცია. გეტყვით იმასაც, რომ ცენტრის თანამშრომლები ტრენინგებს გადიან, რომელსაც გუნდს ლიცენზირებული ტრენერი უტარებს. მე ვიმყოფებოდი გერმანიაში, სადაც გავიარე, მივიღე ანუ ტრენერის სერტიფიკატი და ჩვენი ყველა თანამშრომელი ყოველ კვირას გადის კონკრეტულ თემაზე ტრენინგს, რომლის შემდეგაც აბარებს გამოცდებს. რის შესადეგაც ისინი ღებულობენ სერტიფიკატს, რომლებიც არის საერთაშორისო სტანდარტის და აღიარებულია ნებისმიერი Volkswagen-ის დილერთან. მოკლედ შეგიძლიათ აღარ იწუწუნოთ და მათ ნაღვაც წუნი არ დაუდოთ. Volkswagen ჯორჯიას ცენტრი ის ადგილია, სადაც თავის ავტომობილს ყველაზე პრეტენზიული კლიენტიც კი უპრობლემოდ დატოვებს და კაფეში არა თანამშრომლების გასაკონტროლებლად, არამედ უბრალოდ დასასვენებლად დაჯდება. We could do this all night..